წინაზე და მე ახალ კონტენტს შემოვიღებ. სემს არხზე თამაშებს განხილვას არ შეიმჩნიოთ სემი ოჯახის წევრების ხმაური. ეს თავს მე ახალი დაწყებული მაქვს. სამი დღე კი მაქვს გადმაწერილი, მაგრამ ეხლა ზექი ხო და ძალიან კარგი თამაშია მე. მე მგონი და ამ თამაშის გადმოწერას Play Store-დან გაასწავლით. ხო, მაგრამ თუ საბოლოო ისე ერთფერის გადმოწერა უკვე შეგიძლიათ თავში Play Store-ზე, მაშინ თქვენ ამ თამაშსაც შეძლებთ, რადგან ეს პროდუქცია გამოუშვა შოპოი გეიმინგმა, ანუ შაპო მათი გამოშვებულია. მე ეს Play Store-დან გადმოწერე გეტყვით და ვიდეოც მინდა ჩავწერო, როგორ იწერ Play Store-დან. ვიცი რომ ბევრ თქვენგანს ანუ ვერ იწერს Play Store-დან თამაშებს. ქართულზე უხენიათ და მე ჰელად შევედი და მე ამერიკულზე ამ თამაში ახლა, მაგრამ ჰელათზე არ მეშვებს და ამიტომაც ფინით უნდა გასწავლოთ ეხლა. მაგრამ ცოტა შეიძლება ანუ გაგიძადოთ და თამაში ოთხი კარგი common chest-იდან ოთხი კარგია. კიდევ ერთი common-ი. 500 გოლდი, კარგი. ხო. და common-ი კარგი, ერთ ეპიკი მაქვს ეს. და რაღაცა კარგი რა ორაც. არ მინდა და რა უნდა ვთამაშ ახლა? რატომ ასწავლის ხომ აღარ? ეხლა თუ შემიძლია? არა, ვერ მინდა თამაშ, რა უნდა? ქომონია და კარგი. ხო, ეს თამაში ქართულ Play Store-ში არ იქნება და თუ ეგ ვიდეო არ ჩავწერო, წერო მაგ თამაშის დაგილინკავთ, მოდი. ო არა, ეს მაგარი ხმალია რა უნდა. არა, იმ ეპიკს მირწევნია. ალბათ იმიტომ რომ ის მაქვს არ მოყვა. ეხლა იმეიცი. ვაიმე რა ვარ. ხო, ამ პერსონაჟს შეუძლია კედლებზე იაროს. თავიდან იწყევით. თუმცა Facebook-ით რომ დაქონექტდებით, მერე მოგცემთ, რა ქვია, Epic Chest-ს. მე Facebook-ით თუ არ დაქონექტებული არა, აი მაგარი რაღაცა, აუ, კარგით რა. ეხლა არ მომკლან. მაგისი უფრო მეშინია. ო, გავაქვავეთ. იქიდან ცეცხლის განზრომილი. ორ საიდანაც ქომონია და ეხლა რომ ვკლებთ, ანუ მერე რომ დამთავრდება, ანუ რომ მოკვდევით, შემდეგ common chest-ს ვხსნით რა. თუ მაგამდე მიაღწიე. ნუ თაშის რაღაცები ხანდახან მართება. ხო? 1500 გოლდი მაგარია. არ მოველოდი. ხო, ანუ აქ მისიებიცაა მე მგონი. მაგრამ აი შობია და მე ჯერ და სამივე მაქვს გახსნილი კომონი ყველაზე მეტი გექნებათ გახსნილი, თუ ეს კომონი საერთოდ სხვანაირი იყო მე მგონი. ხო, კომენტარებში დამიწერეთ და აქ შოპია, სად უნდა ძლიეთ. უბრალოდ მაცივარი შუაში ამ სამყაროსთან მაგას ვერ ხვდები. შეიფი მაცივარი არაა ხო? ხო, რა მინდა რა კიდევ? ო, დააპგრეიდება. აი სტრიქი ეს შეიძლება მინოს შევიმსხნოთ. ის ეპიკია ხო. ამის ხედვა მაშინ შეიძლება მე მგონი როცა ავაგზავნებთ. 1800 რა პატეტია მე მგონი მაგ თავაში თუ არ საათურად. და მოდი კიდევ შევიდეთ. ხო. და სახელწოდება. ლინკს დავდოვებ და აღწერაშიც და იმ აპლიკაციის ლინკიც მექნება, რომლითაც ვიღებ ამ ვიდეოებს. ხო, უკვე 6 წუთია ვიღებთ. ბევრად ვარ ხა. შეიძლება ცოტა ყველას მოგესმენს, მაგრამ ეგ ბევრ როგორ შეიძლება. და აი აქ განწმენილებებში რომ გადადი ვერაფერი ვერ დავნახე. ვერ დავინახე რა მოხდა. Common test-იც მე არ გვაქვს. არ დავხარდავ ამაში 10 მაქვს უკვე. ერთი წუთით უნდა დავპაუზო. გაწუმდით ვიდეოს ვიღებ! ხო, მოდი სიყვარულისთვის ეხლა გავაგონე. 6 მეტრი უნდა გავიგონოთ, კარგით. აუ, ხანდახან, მაგრამ კარგი ისაა, რომ სამი სიცოცხლე გაქვს. საბოი შერფერს გავს, მაგრამ არ ვიცი. ზემედი საბოი შერფერი უფრო განვითარებულია. Battle Pass-ი არა აქვს და საბოი შერფერში საშინელად რთულია. Battle Pass-ის დახურვა დამწყებ მოთამაშეებისთვის მისიები არა უნდა აგროვო და მაგათი აგროვება არ ვიცი რთულია ესეთ ადგილას დევს და ხან ხო მაგარ მორიან უნდა მაგარ მოკლეს, მაგრამ თუ გადავარ და ერთი. ხო არ ვიცი ზემ 25 წევრი ხმაურობენ. და თუ პირველი ლეველი გავიდე, პირველი ვეივი კარგი იქნება. ო ეს მაგარი რაღაცაა. გოლდები. გოლდი მერცი, მაგრამ რას გოლდი? რა ცოდაა? მოკლეს, მაგრამ 3000 კარგია. კომონი რა ამ წელს ვერ ვიტან, სულ კომონებს გიგდებს რა დაბა. შაბა ამის შესაძლებლობა ვნახოთ. ამას ძალიან დიდი ძირდება და ო გავმაქსეთ აბა. მოდი ამ კომონებს სულ გავმაქსავ. აღარა მაქვს. არ მინდა ამ თამაშიდან. 500 ავაგროვებთ, პრობლემა არა. მაქსი, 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 მაქსი. აი ხო. ამ ბრიგეში გამარჯვა შევეცდები, როგორც რა ამაში გავუმაგის. Tom კულტურულ მშას გავს ეგ ბავშვებთან ხო, მოდი. მაგრამ კარგი შევდეთ, რომ ხაზი აქვს და შეიძლება მაგის დახურვაც დავიწყოთ ჩვენ სახლზე. მაგრამ ამ თამაში ხო, ეხლა სპეციალურად დავბრუნდი. წევრი ოჯახის წევრები მაინც არ სცემდებიან და ვიცი რომ ვიდეო ცუდ გამომივა ხმალი და არ შეცვლი, მაგრამ ხო, აი ამ პერსონაჟს ისმამს რომ კედელზე მიკრიბა რომ შეუძლია გოლდების დაკარგვა. გოლდებს არ დაკარგავ რა თუ სადაც ერთ კედელზე ახ აუ აშენ რატო მემართება ამ თამაში? ამდენი ქოინი მაქვს აბა. აა, ჯერ კიდევ როგორ ვერ ავაგროვე რა. ხო, ჩემი ოჯახის წევრებზე მე რამდენი თქვა არ ვიცი. მოდი! დაიცვი, დაიდა. ხო, მოდი ისიც ვიდეოს დავამთავრებ, მე ძირ ახარ მინდა შევაძირო. ხო რა. ნახვამდის, კაი.